რომელიც განასწრებს ერთ-ერთ ოჯახს, სიმბოლურ გასაღებს საცხოვრებელი სახლის. შევეგებოთ, მივესალმოთ! Gilocat ყველას შობა ხალხს და ყველანი ძალიან მიყვარხართ. აი სცენაზე ვიწვევთ ნიკურაძეების ოჯახს, რომელსაც ხუთი შვილი ძმა ამ ოჯახში, რომელსაც საკუთარი სახლი არ ჰქონდა დღემდე და აი დღეს უკვე საკუთარი საცხოვრებელი სახლი ექნება ამ ლამაზ პატარებს. ლაშა ნიკურაძეს გადასცემს გასაღებს ლევან კალაძე. დევანდელი საღამოს დააგრძელებს კიდევ